წინადადების კანდიდატი ბატონ თემურ ჭკუასელი და ქვედაბახი რა გიყო გლობალური საქმეა. მომისმინე! მე რამდენა მე ვამოდიოდი ქვედაბახში არაფერი არ იყო აქ დანგრეული კისერს მოიტეხა. დღეს კეთდება ყველაფერი, ხო კეთდება. არ კეთდება ხოლმე ვაცადოთ ამ კაცს კაცო და გავაკეთოთ. ხო, გავაკეთოთ მე რა შეიძლება აი ნიკოლაშვილის სოფელი ეს სოფელი და ვაცადოთ ნიკოლაშვილს ჯერებ. მერე სად იყავით ძმა ოცნება ამ დრომდე მე ხარ ჯერში? რა თქვენ უნევრიულო? სად იყო ოცნება ამ დრომდე ამიხსენით სად იყო? ამ დრომდე რამე? ის მაგრამ რატომ არ გაგვიგებენ რამე ამ დრომდე? რაცადო ნიკოლაშვილს გააკეთებენ. ყველას ბიჭი თავს არ თითი არ ხარ აქაურები. უყურები წყალა მუზნობა. არაფერი არ ქონდა მშვიდობა. ჩემი შვილი პირველ ხაზზე იყო რუსი რა იყო იქ ის პირველ ხაზზე იყო მე ხარ მოსული სხვა რაიონიდან და ჩვენ მაგალითად მისი მეშინია მე სიპტილის არ მეშინია რუსების დაბრუნება არ გვინდა ჩვენ რუსების უნდა 9 აპრილი არ გვინდა ჩვენ 9 აპრილი მე რუსეთმა ამოწმიდა მთელი ჯარი და გაწმიდა მთელი საქართველოს 80%. რუსი არ გვინდა აი გვინდა ჩვენ და 9 აპრილი არ გვინდა აი გვინდა ნუ იქნება ნუ იქნება ნუ იქნება რამაზ ნიკოლაშვილი საუთრო რომელიც გააკეთებს ჩვენ სოფელს მიხედავს და არ გვჭირდება ჩვენ ივანიშვილმა მიხედოს მის რაიონს და მის სოფელს და არ არიან თავისი ინიციატივით. იმიტომ რომ იქედან თავისი ინიციატივით აქ არ მოვიდოდა. ეს მომზადებული არიან სპეციალურად. რაც გააკეთა დღეს ხელისუფლებამ. არავინ არ თქვას, რომ ყველა შეუძლია რაღაცა გააკეთოს. გააქვს გაკეთებული, მაგრამ საკმარისია უკვე ის და საჭიროა ახალი. ხალხი კვდება მშიერი. კარგია ეს მე ამაყება, რომ ჩავალ ბათუმში სასტუმროები, ფანტანი, ყველაფერი ეს ძალიან კარგია, მაგრამ ეს უკვე აღარაა საჭირო. ხალხს უნდა მიხედვა, კაცო, ხალხი კვდება მშიერი. საავადმყოფოში არა აქვს უფლება, საშუალება რომ მივიდნენ და იყურნალონ ხალხმა. ხო და ახლა სანამ უნდა გაგრძელდეს, არც ჩანა არაფერი პერსპექტივა რომ დაეხმარებიან ამ ხალხს. და ეს კაცი პირდება ყველაფერს და გარანტიას იძლევა, რომ მთავარია ხალხის გადარჩენა დღეს. ჩაულოხაშვილი გადაიღე არის გაქანებული.